მოგესალმებით, მე ვარ მე-10 კლასის მოსწავლე ნათია ციკლაური. დღეს წარმოგიდგენთ პრეზენტაციას თემაზე DNM-ის რეპლიკაცია, ტრანსკრიფცია და ტრანსლაცია. მემკვიდრული მატერიალური მასალის ფუნქცია არა მარტო მემკვიდრეობითი ინფორმაციის შენახვა, არამედ ამ ინფორმაციის გადაცემაც. მაგალითად, უჯრედის მიტოზური გაყოფის დროს მიიღება მშობლიური უჯრედის იდენტური ორი ერთნაირი შვილეული უჯრედი. ამისათვის გაყოფას წინ უნდა უსწრებდეს მშობლიური უჯრედის ყველა კომპონენტის გაორმაგება. პირველ რიგში უნდა გაორმაგდეს მემკვიდრეობითი ინფორმაცია, რომელიც თანაბრად განაწილდება შვილეულ უჯრედებს შორის. DNM-ს უნდა გააჩნდეს თვითწარმოქმნის გაორმაგების უნარი, რასაც რეპლიკაცია ეწოდება. რეპლიკაცია მიმდინარეობს უჯრედული ციკლის ინტერფაზის ეს ფაზაში. DNM-ის რეპლიკაცია არის მატრიცული სინთეზური რეაქცია, სადაც ზედისეული ჯაჭვი შვილეული ჯაჭვის მატრიცაა. რეპლიკაციაში მონაწილეობს სამი ფერმენტი: ჰელიკაზა, DNM პოლიმერაზა და DNM ლიგაზა. ჰელიკაზა შლის DNM-ის ჯაჭვებს შორის არსებულ წყალბადურ ბმებს. ფერმენტი DNM პოლიმერაზა ყოველ დედისეულ ჯაჭვზე თავისუფალი ნუკლეოტიდებისგან კომპლემენტარობის პრინციპის შესაბამისად ასინთეზებს შვილეულ ჯაჭვებს. ფერმენტი DNM ლიგაზა ერთმანეთს აკავშირებს დედისეულ და შვილეულ ჯაჭვებს წყალბადური ბმების მეშვეობით. ჯაჭვები ერთმანეთის მიმართ სპირალურად ეხვევა. წარმოიქმნება ორი იდენტური DNM-ის მოლეკულა. DNM-ის რეპლიკაციის ხერხს ნახევრად კონსერვატიულს უწოდებენ, ვინაიდან ყოველ ახალ მოლეკულაში ერთი ჯაჭვი დედისეულია, მეორე კი შვილეული. ცილის ბიოსინთეზი, ანუ ცილის მოლეკულის შექმნა DNM-ის ინსტრუქციების მიხედვით ხორციელდება და მოიცავს რამდენიმე საფეხურს. ტრანსკრიფცია და ტრანსლაცია ცილის სინთეზის ძირითადი ეტაპებია. ტრანსკრიფცია ცილის სინთეზის პირველი ეტაპია. ის მიმდინარეობს უჯრედის ბირთვში, სადაც DNM-ია მოთავსებული და ხორციელდება ფერმენტ RNM პოლიმერაზას მეშვეობით. ინფორმაციული RNM-ი სინთეზდება ბირთვში არსებული თავისუფალი რიბონუკლეოტიდებისაგან კომპლემენტარობის პრინციპით, გენის ერთ-ერთი ჯაჭვის, აქტიური ჯაჭვის მიხედვით. თითქოს გენში არსებული ინფორმაცია ცილის სტრუქტურის შესახებ გადაიწერება ინფორმაციულ RNM-ზე. ამიტომ ინფორმაციული RNM-ის სინთეზს ტრანსკრიფციას უწოდებენ. ტრანსკრიფციაც მატრიცული სინთეზის ტიპის რეაქცია, სადაც მატრიცის როლს DNM-ის მონაკვეთის გენის აქტიური ჯაჭვი ასრულებს. DNM-ის კოდი ტრიპლეტების სახით არის წარმოდგენილი. ტრიპლეტი არის თანმიმდევრულად განლაგებული სამი ნუკლეოტიდის ერთობლიობა. შეიძლება აიგოს ტრინუკლეოტიდების 64 ვარიანტი. გენეტიკური კოდი არის ყველა სახეობის ორგანიზმისთვის მემკვიდრული ინფორმაციის ჩაწერის ერთიანი სისტემა. გენეტიკური კოდის არსი იმაში მდგომარეობს, რომ ცილაში ამინომჟავების თანმიმდევრობა განისაზღვრება ნუკლეოტიდების თანმიმდევრობით DNM-ში ან RNM-ში. ინფორმაციული RNM-ის ტრიპლეტს კოდონი ეწოდება. დღეისათვის მთლიანად გაშიფრულია გენეტიკური კოდი, ანუ ცნობილია თუ რომელ ამინომჟავას რომელი ტრიპლეტი შეესაბამება. გენეტიკურ კოდს აქვს ტრიპლეტური ბუნება. ყოველი ამინომჟავა კოდირდება სამი თანმიმდევრულად განლაგებული ნუკლეოტიდით. ახასიათებს სპეციფიკურობა. ყოველი ტრიპლეტი შეესაბამება მხოლოდ ერთ გარკვეულ ამინომჟავას. ახასიათებს უნივერსალობა. ყველა სახეობის ორგანიზმში ერთი სახის ტრიპლეტი ერთსა და იმავე ამინომჟავას აკოდირებს. ახასიათებს გადაგვარებულობა, ანუ სიმახინჯე. ყველა ამინომჟავას აკოდირებს ერთზე მეტი ტრიპლეტი, რასაც დიდი მნიშვნელობა აქვს მემკვიდრეობითი მასალის მდგრადობისა და შესაბამისად ნიშან-თვისების მყარად შენარჩუნებისთვის. ტრანსლაციას ცილის სინთეზის მეორე ეტაპია, რომლის დროსაც აზოტოვანი ფუძეების ენაზე ჩაწერილი ინფორმაცია გადაითარგმნება ამინომჟავების ენაზე. ციტოპლაზმაში გადასული ინფორმაციულ RNM-ს უკავშირდება რიბოსომა, თუმცა აუცილებელია ამინომჟავები ცილის შესაქმნელად. ამინომჟავები ციტოპლაზმიდან რიბოსომაში გადააქვს სატრანსპორტო RNM-ს. სატრანსპორტო RNM-ს სამყურას ფორმა აქვს, რაც განპირობებულია იმით, რომ მის მოლეკულაში 4 ადგილას კომპლემენტურ ნუკლეოტიდებს შორის წარმოიქმნება წყალბადური ბმები. ამინომჟავა უერთდება tRNM-ის ერთ-ერთ თავისუფალ ბოლოს, ხოლო სამყურას თავში მოთავსებული ტრიპლეტი, რომელსაც ანტიკოდონი ეწოდება, განსაზღვრავს თუ რომელ ამინომჟავას დაიკავშირებს.
ტრანსლაცია სამ საფეხურს მოიცავს: ინიციაცია, ელონგაცია და ტერმინაცია. ინიციაციის დროს რიბოსომა აცოცდება ინფორმაციულ RNA-ზე. მცირე სუბერთეული მიემაგრება ინფორმაციული RNA-ის მოლეკულას. დიდ სუბერთეულზე მოდიან სატრანსპორტო RNA-ები და მოაქვთ ამინომჟავები. ამინომჟავა დარჩება და მიემაგრება სხვა ამინომჟავას ცილის მოლეკულაში, თუ სატრანსპორტო RNA-ის ანტიკოდონი ინფორმაციული RNA-ის კოდონის კომპლემენტარული აღმოჩნდება. ელონგაციის დროს რიბოსომა გადაინაცვლებს ინფორმაციული RNA-ის ჯაჭვის გასწვრივ სამი ნუკლეოტიდით. სატრანსპორტო RNA-ს რიგრიგობით მოაქვს მასთან ამინომჟავას მოლეკულები. ტერმინაციის დროს რიბოსომის მიერ სტოპ-კოდონის RNA-ის ბოლო კოდონის წაკითხვა ტრანსლაციის დასრულების სიგნალია. სინთეზირებული ცილის პოლიპეპტიდური ჯაჭვი თავისუფლდება რიბოსომისგან. ამრიგად, ცილის ბიოსინთეზი მატრიცული სინთეზის რეაქციების კიდევ ერთი ტიპია, სადაც მატრიცის როლს ინფორმაციული RNA ასრულებს. მადლობა ყურადღებისთვის.